მოგესალმები თანამემამულენო, ჩვენ სხვაგზას ვირჩევთ. დღევანდელი გადაცემას მე მიწევს მარტო წავიყვანო. ვინაიდან ბატონი თემურ შაშიაშვილი პარტია თეთრების თავმჯდომარე არის დასავლეთ საქართველოში წასული, იმერეთში, შემდგომ მოუწევს გურიაში და აჭარაში გადასვლა. ვინაიდან ჩვენ უკვე ავიღეთ ბლანკები ხელმოწერისა, ჩვენ პარტია თეთრების სახელით ვიღებთ არჩევნებში მონაწილეობას და ამიტომ ხდება ამ ბლანკების დარიგება მოსახლეობაზე, რომლებმაც უნდა მოაწერონ ხელი, რომ პარტია თეთრებმა მიიღონ მონაწილეობა არჩევნებში და უნდა წარმოადგინოთ 25000, მინიმუმ 25000 ხელმოწერა. ასევე მე მინდა გითხრათ, რომ თუ ვინმე სურვილი აქვს დიდი სიამოვნებით შემოგუერთდეს ჩვენთან. ეს არის ჩვენი ოფისი, მდებარეობს ცოტნე დადიანის 26 ნომერში. მობრძანდით, შეგვიძლიათ გაგატანოთ ესეთი ხელმოწერის ბლანკები, ასევე გაგატანთ ჩვენ ნიმუშის სახით, სადაც წერია როგორ უნდა შეივსოს ეს ბლანკი, რომ ამ ბლანკის შევსების შემთხვევაში, სრულად შევსების შემთხვევაში მოიტანთ ამ ფურცელს, ვინც თანახმა არის, რომ პარტია თეთრმა მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა და გვერდზე დაგუდგება, დიდი მადლობელები ვიქნებით. ჩვენ როგორც მოგეხსენებათ, მეცნიერთა კონგრესის მიერ შემუშავებული პროგრამით გამოვდივართ და ამ პროგრამას ჩვენ გადმოგცემთ. შეგიძლიათ გააცნოთ თქვენი ოჯახის წევრებს, თქვენს ახლობლებს, მეგობრებს და ვისაც სურვილი აქვს შემოგვიერთეთ. თქვენ შეგიძლიათ ასევე წარმოადგინოთ ათკაციანი სია, რომელიც მიგაჩნიათ, რომ უნდა იყოს თანხმობის პარლამენტში. და გვაქვს ასევე კრიტერიუმები არის, რომ რას უნდა აკმაყოფილებდეს თითოეული პიროვნება, რომელსაც ვთქვათ თქვენ წარმოადგენთ. ეს არის 4 კრიტერიუმი არის. ეხლა გეტყვით რა კრიტერიუმია. ეს არის კანდიდატის დასახელებისას ინტელექტი, ენერგია, გამბედაობა და წესიერება. აი ეს 4 კრიტერიუმს უნდა აკმაყოფილებდეს, ვისაც ვთქვათ თქვენ გაუწევთ რეკომენდაციას. წარუდგენთ ამას მეცნიერთა კონგრესს და მეცნიერთა კონგრესი განიხილავს ამ საკითხს და შემდგომ გადმოგვცემს შტაბს, რომელიც მუშაობს ამ საკითხებთან დაკავშირებით და ამას განვიხილავთ ჩვენ. როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ წინა გადაცემიდან ბატონმა თემურიმ გითხრათ და მეც მინდა გავიმეორო, ამ შტაბს ხელმძღვანელობ მე, პარტიის თავმჯდომარე მამულის თემურ ბობოხიძე და შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ ტელეფონებზე. ტელეფონსაც მოგახსენებთ 579-04-44-17. ეს არის მამულის პრესამდივნო, სადაც კონკრეტულად გაქცემთ პასუხს. ასევე არის პარტია თეთრების ტელეფონი 597-04-19 და მესამე პარტია ქართული ნაციონალთა ერთობა, ეს არის 599-56-04-64. ჩვენ 24 საათი ჩართული გვაქვს ტელეფონი, შეგიძლიათ ყოველ დროს დაგვიკავშირდეთ და გაგცემთ პასუხს. Ну ჩვენ დავიწყეთ ეს ხელმოწერები 5 ივნისიდან და ამ ხელმოწერებს შეხოთაშორის ძალიან ბევრი ახლობლები გამოეხმაურა, ახლობლები მომხრეები, ვინც გაიგო, მოვიდნენ არტჰოლის სკვერში, ეს არის ნაძალადევის მეტროსთან, მოაწერეს ხელი, წაიღეს კიდევაც გარკვეული ბლანკები ხელმოსაწერად და ველოდებით ამ დღეებში უკვე მათ მიერ წარმოდგენილ ბლანკებს სრულად შევსებულს. ასევე თქვენ შეგიძლიათ მობრძანდეთ, თუ ვინმე სურვილი გაქვთ და დაგვიდგეთ გვერდზე. ჩვენ ხელს ვაწერთ, ასევე მათიციან ხელს ვაწერთ ხალხის მიერ მეცნიერთა კონგრესის პრინციპებით შერჩეულ კანდიდატებით დაკომპლექტებულ გუნდის არჩევნებში მონაწილეობას. ეს გუნდი მიიღებს თეთრების სიით არჩევნებში მონაწილეობას. ვინაიდან თქვენ მოგეხსენებათ, რომ მაჟორიტარული არჩევნები არ არსებობს, მხოლოდ და მხოლოდ არსებობს არჩევნები პარტიული სიით და პარტიული სიაში, თეთრების პარტიულ სიაში იქნებიან ესენი წარმოდგენილები. ჩვენი ძირითადი მიმართულება არის ყოველთვის ერთი პრინციპი. ყოველ გამოსვლაში ვამბობთ, რომ მეცნიერთა კონგრესის მიერ შემუშავებული თანხმობის პარლამენტის შექმნაში არის ძირითადი
საფუძვლები. Ratom თანხმობის პარლამენტი რას ნიშნავს თანხმობის პარლამენტი და რატომ უნდა იყოს ეს თანხმობის პარლამენტი? ეს თანხმობის პარლამენტი არის ის, რომ ეს დაპირისპირებული მხარეები, რომელიც არსებობს დღეს, არის გაყოფილი ერთმანეთიდან და მხოლოდ ერთმანეთში ხედავენ ცუც, რაც უნდა კარგი გააკეთოს, თქვა გინდა ხელისუფლებამ, გინდა ოპოზიციამ, მხოლოდ და მხოლოდ ცუც ხედავენ. ამიტომ მეცნიერთა კონგრესის მიერ შემუშავებულ პროგრამას სუ სხვა საფუძვლები უდევს. იქ არავითარი დაპირისპირება და არავითარი, რო იტყვიან, ერთმანეთის შეტყვა და რო იტყვიან, არ ვიცი რა უთქვა. ყოველ შემთხვევაში რა ცუდი გაუკეთოს საქართველოს და სახელმწიფოს და რა გააკეთონ, იმაზე არ არიან ჩასაფრებულები და საქართველოს საწინააღმდეგოდ არავინ არ გამოდის. მეცნიერებს კარგად აქვთ შემუშავებული, როგორც განათლების პროგრამა, სამედიცინო მიმართულებით ასევე კარგი პროგრამა აქვთ დამუშავებული და ბევრი ისეთი პროგრამები აქვთ დამუშავებული, რომ ბევრ პარტიას, თუ გინდა სახელისუფლებო პარტიას ან ეგრეთ წოდებულ ოპოზიციას, არ აქვთ ეს პროგრამები. ისინი მხოლოდ და მხოლოდ იბრძვიან იმისთვის, რომ მათ შეინარჩუნოს კამი, ერთმა ხელისუფლებამ შეინარჩუნოს კამი, ხოლო მეორემ ოპოზიციამ მოიპოვოს ხელისუფლება. და ეს დაპირისპირება გრძელდება უკვე წლებია ყოველთვის, ერთმანეთის ამ დაპირისპირებით ზარალდება ყოველთვის საქართველო და ქართველი მოსახლეობა და ეს არის ყოველთვის დამღუპელი ქვეყნისათვის. ჩვენი მიმართულება და ჩვენი დევიზია ილიასეული დებულება, ბედნიერი მორიგება ერთმანეთის შეუბღალავად და დაუმონებლად. ეს იმას ნიშნავს, რომ ერთმანეთი არ უნდა შეურაცხყოფა მიაყენო ერთმანეთს, არ უნდა გამოხვიდე და პარლამენტი არ უნდა გადააქციო ბრძოლა წესების გარეშე. ვინაიდან მოგეხსენებათ, მათ არ ყოფნით არც ლოგიკა, არც განათლება, არც კულტურა, რომ არამედ დაუმტკიცონ ერთმანეთს სიმართლე, არამედ გადადიან უკვე შეურაცხყოფაზე, ჩხუბზე, ერთმანეთის გაუტანლობაზე და ამით ზარალდება ყოველთვის სახელმწიფო, საქართველო ეკონომიკურად, პოლიტიკურად და ყველა მიმართულებით. ამიტომ დრო არის, რომ ნამდვილად პარლამენტში იყვნენ ეროვნული მიმართულების პოლიტიკოსები, რომლებსაც ნამდვილად ქართული ორიენტაცია აქვთ, ქართული მიმართულება აქვთ და არა ისეთი, რომლებიც ფინანსდებიან სხვადასხვა სახელმწიფოსაგან, NGO-ები იქნება ეს, არასამთავრობო მიმართულება თუ სხვადასხვა მიმართულებით შემოდის თანხები, რომლებიც ფინანსდებიან და ამ დაფინანსებას იყენებენ შემდგომ არჩევნებში, ან არეულობისთვის, ან დესტაბილიზაციისთვის, ან სხვადასხვა მიმართულებით. საერთოდ ეს გამჭვირვალეობა უნდა იყოს ორივე მხრიდან, ფინანსებისა, როგორც ბიუჯეტის, ასევე ის დაფინანსების გამჭვირვალეობაც უნდა იყოს. ჩვენ ყოველთვის გამოდივართ იმ დევიზით, რომ არ შეიძლება, რო იტყვიან, ორმაგი მოქალაქე იყოს ხელისუფლების საჯარო მოხელე. საჯარო მოხელეს მე ვამობ როგორც პარლამენტში, ასევე ხელისუფლებაში, ვინაიდან მას გარანტირებული აქვს, რომ თუ საქართველოში ვერ გამოვა ესეთ სიტუაცია, რომელიც მისთვის სასარგებლო იქნება, ყველა სიტუაციიდან გამომდინარე ის ეცდება, რომ თქვათ, მისთვის არ არის ხელსაყრელი, დატოვოს საქართველო და წავიდეს სხვა ქვეყანაში საცხოვრებლად. ან გინდა წავიღოთ ახლა, როგორ შეიძლება პრეზიდენტი, რომელიც არის მთავარსარდალი, იყოს და ხელფას იღებდეს სხვა სახელმწიფოდან. ამაში სწორედ ჩანს სხვა მიმართულება, იმიტომ რომ ის რამდენად ატარებს საქართველოს სახელმწიფო ინტერესს, რამდენად გამოდის პრეზიდენტის სახელმწიფო ინტერესების დამცველი. ის სახელმწიფო ინტერესების დამცველია თუ სხვა სახელმწიფო, უცხო სახელმწიფოს ინტერესების გამტარებელი? როცა ორი სახელისუფლებო შტო ერთმანეთს არის დაპირისპირებული და კიდაც აღარ ავიღოთ 26 მაისს რა მოხდა, ერთმანეთს პრეზიდენტი და პრემიერ-მინისტრი ფაქტიურად ერთმანეთს ისე გამოვიდა, რომ მოღალატეები უწოდეს. როცა მთავარსარდალი და მთავრობის ხელმძღვანელი ერთმანეთს, რო იტყვიან, ლანძღავს ფაქტიურად და შეურაცხყოფას აყენებს ჯარის წინაშე, ჩვენ ამჯერს რა უნდა მოთხოვოთ? რომელს უნდა დაემორჩილოს? პრეზიდენტს უნდა დაემორჩილოს თუ პრემიერ-მინისტრს? რომელს
რომელთან უნდა კონდეს თქვა რომელს ბრძანება უნდა შეასრულოს. აი ეს ძალიან არის ქართველი ხალხისთვის შეურაცხყოფელი და ამ შეურაცხყოფას ნამდვილად ქართველი ხალხი არავის არ აპატიებს. ამიტომ უნდა იყოს კონკრეტულად ხელისუფლებაში ქართული ორიენტაციის და მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს მოქალაქე უნდა იყოს ხელისუფლების საჯარო მოხელე და არა რომელიმე სხვა ქვეყნის კიდევ წარმომადგენელი და მოქალაქე და ასე შემდეგ. ჩვენ ამას ამ საკითხებს აუცილებლად წამოვწერთ. ასევე ჩვენთვის და მეცნიერთა კონგრესის მიერ შემუშავებულ პროგრამაში წერია ასეთი საკითხი, რომ პარტიები არ უნდა ფინანსდებოდეს ბიუჯეტიდან. აქ არის ფაქტიურად პარტიების მოსყიდვა. ეს არის, როცა ბიუჯეტიდან პარტიები ფინანსდება და გადალახავს 1%-იან ბარიერს, ამ 1%-იან ბარიერის გადალახვის შემდგომ პარტიას აძლევს წლიურად 300,000, ხოლო 4 წელიწადში 1,200,000 გამოდის. მეორე პარტია მხოლოდ იმიტომ იღებს მონაწილეობას არჩევნებში, რომ მიიღოს ეს დაფინანსება, 1%-იანი ბარიერი გადალახოს და შემდგომ ფაქტიურად ის ხმები, რომელიც მან მიიღო, ნაწილდება სახელმწიფო პარტიაზე და იგივე იმ ოპოზიციაზე, რომლებიც არიან. ამიტომ როცა დაფინანსება აღარ იქნება პარტიების, ეს პარტიები იძულებულები გახდებიან ან გაერთიანდნენ ისეთ იდეოლოგიურ პარტიებთან, რომელთაც ერთმანეთთან აკავშირებს გარკვეული შეხედულებები. ჩვენ მოვითხოვთ ამას კატეგორიულად, რომ დაფინანსება აუცილებლად უნდა შეწყდეს ბიუჯეტიდან, ვინაიდან ეს არის პოლიტიკური ვაჭრობა და პოლიტიკური ვაჭრობაში სწორედ იღუპება საქართველო. საქართველოსთვის ესეთი თანხების გაცემა, როცა 1%-იან ბარიერის გადალახვის 300,000 აძლევს და 5%-იანი რომელიც გადაელახა და იქ მილიონებზეა ლაპარაკი, ეს თანხები შეიძლება სახელმწიფომ სხვადასხვა მიმართულებით წამართოს, გინაც სოციალურად დაუცველი, გინაც ესეთი ადამიანების დაფინანსება, რომელსაც ესაჭიროებათ გადაუდებელი ოპერაციები და ყოველდღიურად რომელიმე ტელევიზიით აცხადებენ, რომ ამ ადამიანს ესაჭიროება დახმარება და გთხოვთ მოსახლეობას, რომ გარკვეული თანხები ჩაურიცხოს. სწორედ აი ამ მოსახლეობაზე უნდა წავიდეს ეს თანხები და უნდა დაეხმაროთ მათ. და ისიც ცირცხვილი არის, რომ როცა 60 წლს აძლევს სოციალურ დახმარებას, ჩვენ ეს თანხები ისეთ პარტიებს ვაძლევთ, რომლებიც ფაქტიურად არ არიან ღირსი არც ერთი პარტია, რომ ეს თანხა მიიღონ ბიუჯეტიდან და სოციალურად დაუცოს ვაძლევთ 60 წლს. ეს უბრალოდ ჩვენ ადამიანს უიმეტებთ, სახელმწიფო იმეტებს ადამიანს სასიკვდილოდ, ესე უხეშად რო ვთქოთ, გაიმეტა, იმიტომ რომ 60 ლარით ის ვერაფერს ვერ გახდება. მითუმეტეს ესეთ ადამიანზე ახლა, როცა მას არც პენსია არ გააჩნია და არავით არის სხვა შემოსავალი და იმ 60 ლარზე არის დამოკიდებული, ეს თქვენს კარგად მოგეხსენებათ, რომ უბრალოდ სატერალი არის ნამდვილად ქვეყანაში. როცა ჩვენ ისეთი მდიდარი ქვეყანა ვართ, რომ ნამდვილად თავისუფლად შეუძლია, რომ ეს 60 ლარიანი პენსია გაზარდოს, პენსია კი როგორც ვთქვათ, სოციალური გადასახადს, რომელსაც აძლევენ 60 წელს, გაუზარდოს და ყოველ შემთხვევაში იქამდე მაინც მივიდეს მინიმალური, რომ გარკვეული პროდუქტი იყიდოს და ამითი ერთვიდან თვენდე მაინც როგორმე გაიტანოს თავი. სწორედ ეს პრინციპები არის, რაც მეცნიერების მიერ კარგად არის შემუშავებული, დამუშავებული პროგრამა, რასაც მოსახლეობას წარუდგენს და ჩვენც ამ პროგრამით გამოვდივართ, მეცნიერების მიერ შემუშავებული პროგრამით, და ამ პროგრამით ნამდვილად ჩვენ ვაპირებთ არჩევნებში მონაწილეობის მიღებას. ეს პროგრამა არის ერთ-ერთი ძირითადი, რომ უნდა შეიქმნას როგორც ვთქვით ეროვნული თანხმობის პარლამენტი. ამ პარლამენტში ვინ უნდა შედიოდეს? ბევრი მისვავს კითხვას, რომ აი ვინ უნდა შედიოდეს ამ პარლამენტში, თქვენ ვინ მიგაჩნიათ, რომ ვინ უნდა იყოს ამ პარლამენტში, ან როგორ უნდა შეიქმნას, ან რა პრინციპით უნდა ჩამოყალიბდეს. ეს პრინციპი ყველა პარტიამ უნდა გავითავისოთ და იმიტომ რომ ამას ერთი პარტია ვთქვათ, პარტია თეთრები და პარტია მამული ვერ გავაკეთებთ, ამას უნდა გააკეთდეს
როგორც სახელისუფლებო პარტიების, ასევე იმ პარტიების, რომლებიც ოპოზიციაში არიან, მაგრამ მათ ეს არ აწყობთ. ეს თანხმობის პარლამენტი გარკვეული დროით უნდა შეიქმნას, რომ გაანეიტრალოს ეს პოლიტიკური არჩევნები. იმიტომ პოლიტიკური არჩევნები, დღევანდელი პოლიტიკური არჩევნები გადადის დაპირისპირებაში ერთმანეთისა. თქვენ მოგეხსენებათ, რომ აქამდე მიდიოდა კოჰაბიტაცია მიდიოდა ორ ძალას შორის, ქართულ ოცნებასა და ნაციონალებს შორის. და ერთმანეთს ეძახდნენ, რომ აი თქვენ 9 წელი იყავით, თქვენ 10 წელი ხართ, 12 წელი, 14 წელი და ასე შემდეგ. ეს კოჰაბიტაცია ფაქტიურად იქამდე მივიდა, რომ დაუსრულებელი გახდა ეს კოჰაბიტაცია და ყოველთვის ამბობდნენ, რომ თქვენ დროს ესე იყო, აი თქვენ დროს ესე იყო. მოსახლეობას არ აინტერესებს რომელ დროს რა იყო. ჩვენ მოსახლეობას და ახალგაზრდობას ისტორიას რო ვასწავლთ, იმ ისტორიაში უნდა ჩაიწეროს, რომ რა იყო, როდის რა იყო და როდის რა გაგრძელდება. თორე დღეს ახლა ჩვენ ერთმანეთს ეძახით, რომ თქვენ ამდენი წლის განმავლობაში ესეთ შეცდომები დაუშვით, ეს იყო, ეს იყო. ეს უკვე დღეს აღარც ახალ თაობას აინტერესებს, რომლებიც დღეს უკვე ნაბიჯებს დგავენ და გამოდიან ასპარეზზე პოლიტიკურია თუ ბიზნეს მიმართულებით. იმათ უკვე არ აინტერესებთ, იმათ აინტერესებთ დღეს კარგი ცხოვრება, უკეთესი ცხოვრება და უკეთესი წინსვლა, რომელიც ჩვენი უკეთესი ცხოვრება არის ევროპაში და ევროპის მიმართულებით უნდა გადაედგას კონკრეტული ნაბიჯები. მაგრამ ეს ნაბიჯები უნდა იყოს ისეთი, როგორიც ჩვენი ქართული ბუნებიდან, ადაწესებიდან გამომდინარე ხდება. და არა ისეთი, რომ გარედან გვიკანონახონ, რომელი კანონი მივიღოთ, რომელი კანონი არ მივიღოთ, ან რატომ მივიღოთ, ან რატომ არ მივიღოთ და შემდგომ ერთმანეთს ეძახოთ, თქვენ რუსეთუ მეხართ, თქვენ ამერიკას უჭერთ ხართ, ევროპას უჭერთ თუ რას უჭერთ. ამას ქართველი ხალხს ეს არ აინტერესებს. ქართულ ხალხს აინტერესებს კარგი ცხოვრება, სიმშვიდე, სიწყნარე, ეკონომიკური და პოლიტიკური წინსვლა. საზღვრები იყოს გახსნილი, მეტი განათლება მიიღოს ჩვენმა ახალგაზრდობამ და განათლებულები დაუბრუნდნენ ჩვენ სამშობლოს და უკეთესი საქმეები აკეთონ. ამიტომ ჩვენი გადაწყვეტილება ამ პარტიების არის ის, რომ თქვენ შეგიძლიათ თქვენს ოჯახის წევრებს, როგორც წეგანავ თქვი, მეგობრებს მოელაპარაკოთ, გადაწყვიტოთ, ვინ არის ღირსი, რომ ვინც აკმაყოფილებს ამ კრიტერიუმებს, წამოვაყენოთ მეცნიერთა კონგრესთან შეთანხმებით და ჩვენ ამ საკითხებს განვიხილავთ და შემდგომ გაგაცნობთ, ვინ იქნება წარმოდგენილები. წინა გადაცემაში ბატონმა თემურიმ წარმოადგინა 15 პიროვნება იყო, სადაც უკაცრავად 10 პიროვნება წარმოადგინა, სადაც ვიზაც იყო საუბარი, ვინ მიგვაჩნია, რომ იყოს ჩვენ პარტიულ სიაში, თეთრების სიაში და ჩვენ 15 ივლისს წარმოადგენთ ასევე მეორე ათკაციან სიას, სადაც იქნება კონკრეტულად კიდევ წარმოდგენილი პიროვნებები და ბოლოს ჩვენ უკვე მთლიან სიას წარმოგიდგენთ 5 აგვისტოს, ვინ შეიძლება იყოს თანხმობის პარლამენტში და ვინ შეიძლება იყოს ჩვენს პარტიულ სიაში. ამიტომ ჩვენ ამ საკითხებზე ვმუშაობთ. ჩვენი შტაბი გადართულია ძირითად მუშაობაზე, მიმართულებაზე და გთხოვთ თქვენს მიიღოთ მონაწილეობა და მხარი დაგვიჭიროთ ამ საქმიანობაში. მე მინდა ასევე გაგაცნოთ, რომ ჩვენი ოთხიანი ოფისები უკვე რამოდენიმე ადგილზეა გახსნილი. ესეთი ერთ-ერთი ადგილი არის ქალაქი ფოთი, ეს არის ახალგაზრდა იურისტი ლუკა კაზანჯი, რომელიც იქ ხელმძღვანელობს ამ მიმართულებას. შეგიძლიათ მას დაუკავშირდეთ და დაგეკვალიანებთ, როგორ მოიქცეთ, რა გააკეთოთ. ასევე გვაქვს ჩვენ გახსნილი კიდევ ერთი ოფისი, გვაქვს გახსნილი სენაკში, ეს არის სტუდენტური პარლამენტის სპიკერი ანა ძაძამია, რომელიც ხელმძღვანელობს. ძალიან კარგი ახალგაზრდა პიროვნება, რომელსაც შეუძლია ნამდვილად კარგი საქმეები გააკეთოს ქვეყნისათვის და კონკრეტულად სტუდენტებისათვის, იმიტომ რომ კარგად არის გათვითცნობილებული ამ მეცნიერთა კონგრესის მიერ შემუშავებულ პროგრამაში. გეტყვით რა მართულება მოგცეთ, გადმოგცემთ ესეთ პროგრამის
უკლეც, სადაც თქვენ შეგიძლიათ გაეცნოთ, აქ რა მიმართულება გვაქვს, რა გვინდა, რისი გაკეთება გვინდა, რა არის ჩვენ ძირითადი მიმართულება, რაზე ეფუძნება ეს მეცნიერთა კონგრესის მიერ შემუშავებული პროგრამა და ამ პროგრამას ნამდვილად თქვენ იმედია მხარს დაუჭერთ და ჩვენთან ერთად მიიღებთ მონაწილეობას. ჩვენი ძირითადი ასევე მინდა გითხრათ, პრინციპი არის ესეთი, რომ ჩვენ ყოველ კვირაში ერთხელ არჩევნებამდე და არჩევნების შემდეგ გვექნება შეხვედრა მოსახლეობასთან, ასევე გვექნება ფეისბუქის გადაცემა პირდაპირ ეთერით. შეგიძლიათ ჩვენ დაგვისვათ კითხვები, რა საკითხთან დაკავშირებით გინდათ ვისაუბროთ, რომელ თემაზე, ეკონომიკა, პოლიტიკა, რა მიმართულება გინდათ, განათლება თუ გარკვეულ მიმართულებაზე, კითხვებს ჩვენ მივიღებთ თქვენგან დასმულ კითხვებს და გახსენებთ კონკრეტულ პასუხს. კარგი არის იგივე, რომ გააკეთოს სხვა პოლიტიკურმა პარტიებმა, ხელისუფლებამაც, მაგრამ რამდენად ისინი არიან ამისთვის მზად, ეს სხვა საკითხია. ჩვენ ყოველ შემთხვევაში არჩევნებამდე და არჩევნების შემდგომაც ეს გაგრძელდება ყოველთვის და ჩვენ მოსახლეობას გავაცნობთ პირდაპირ ეთერით და პირდაპირ ეთერით თუ შეგიძლია დაგვისვათ კითხვები და გახსენთ პასუხი. ყოველ კვირაში არჩევნებამდე და არჩევნების შემდეგ, როგორც გითხარით, ჩვენ ამ პასუხისგებლობას ვიღებთ ჩვენი პარტიები და ამას გავაკეთებთ. ასევე კვარტალში ერთხელ არჩევნების შემდგომ საქართველოს ყველა ქალაქში მოხდება ჩვენი წარმომადგენლის ჩასვლა, ჩვენი როიტყვიან ბიუროს ჩასვლა, წინასწარ ეცოდინებათ მოსახლეობას რა საკითხებზე იქნება მსჯელობა, რომელ ქალაქში იქნება, ერთი თვით ადრე გაუფრთხილეთ, რომელ ქალაქში იქნება მსჯელობა და შეხვედრები, წინასწარ რომ ისინი მოემზადონ, მოვიდნენ და დასვან ის კითხვები, რა კითხვებიც მათ აწუხებთ. ასევე ჩვენ გვექნება ასეთი არჩევნების შემდგომ გვექნება ნდობის რეფერენდუმი, რომელიც ჩვენ აუცილებლად ამას განვახორციელებთ, რომ თუ პარლამენტმა ვერ შეძლო და დეპუტატებმა ვერ შეძლეს დასახული მიზნის განხორციელება, ჩავატაროთ ნდობის რეფერენდუმი და მოსახლეობამ გადაწყვიტოს ეს პარლამენტი უნდა იყოს თუ ახალი პარლამენტი უნდა აერჩეს. აი ეს საკითხები არის ისეთი საკითხები, რომელიც მეცნიერების მიერ არის შემუშავებული, კარგად დამუშავებული და დადებული, რომ ამ საკითხებზე მსჯელობა ყოველთვის ღირს და ყოველთვის საჭიროა. ახლა ჩვენ ვინაიდან ჩვენი დრო არის შეზღუდული, ხომ ყოველთვის როცა გამოდივართ ტელევიზიით, ამიტომ კონკრეტულად ვერ გავშლით ამ რომელიმე საკითხს და ვერ ვისაუბრეთ. ამაზე და ამასთან დაკავშირებით ჩვენ ყოველთვის გვექნება გარკვეული დროს გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით, რაზეც გამოვალთ და კონკრეტული მიმართულებებზე ვისაუბრებთ. როგორც გითხარით, მეცნიერების მიერ შემუშავებულ პროგრამას ალტერნატივა არ აქვს. არც ერთი პარტია არ არსებობს ისეთი, რომელსაც შეუძლია ეს პროგრამები მოიტანოს, დადოს და შევაჯეროს, თქვათ, მოხდეს როიტყვიან ტელედებატები მათ პროგრამასა და მეცნიერების მიერ შემუშავებულ პროგრამას შორის და მოსახლეობა მოუსმინოს, რომელი პროგრამა უკეთესია, რომელი პროგრამით უკეთესია, თქვათ, რომ სახელმწიფო განვითარდეს და სახელმწიფო მიიღოს სწორედ ისეთი მნიშვნელოვანი სტატუსი, როგორც ჰქონდა საუკუნეების წლი, რომ საქართველო იყო კავკასიის გული და რომ ყველა საკითხი და ყველა გეოპოლიტიკური საკითხები წდებოდა საქართველოში. ამიტომ მეცნიერების მიერ შემუშავებული პროგრამა ეს არის უთქვიან უალტერნატივო დღევანდელ სიტუაციაში. მოსახლეობას ამოუვიდა ყელში ამდენი ტყუილები, როგორც ყველამ კარგად იცით, მოსახლეობას პირდებიან თქვენ ახლა აგვირჩიეთ და არჩევნების შემდგომ ჩვენ წარმოვადგენთ პროგრამას. მე მოუწოდებ მოსახლეობას, არჩევნების შემდგომ კი არ წარმოადგინონ პარტიებმა პროგრამა, უკვე დადონ პროგრამა და არა იმაზე იმუშაონ, რომ დღეს სიაში ვინ რომელი იქნება, ვინ პირველი იქნება და ვინ მეხუთე, ვინ მეშვიდე, ვინ მეათე ან მერამდენე. დღეს პარტიები მუშაობენ იმაში, რომ რომელი სიებში რომ მერამდენე იქნებიან და ამ სიებზე არის სწორედ, რომ ვერათანხმდებიან პარტიები, რომ ვერც ოპოზიცია ვერ შეთანხმდა, უნდოდათ ერთი მესამე საერთო ერთიანი ცენტრი გაეკეთებინათ, მაგრამ როგორც ჩანს
და როგორც საინფორმაციო საშუალებებიდან ჩვენთვის არის ცნობილი, მათ არ შეუძლიათ ესეთი ცენტრის შექმნა, ვინაიდან სწორედ იმ სიებზეა ლაპარაკი, რომელ სიებსაც ისინი დღეს დღეობით მუშაობენ, იმ სიებზე, რომელი იქნება გამსვლელ საპარლამენტო სიაში და არა იმაზე, ვინ რა პროგრამა წარმოადგენს. ჩვენ გეუბნებით, ჩვენ წარმოგიდგენთ პროგრამას, ჩვენი პროგრამა უკვე გამზადებულია და დაველოდებით მათ პროგრამას და ვიმსჯელოთ, ვისი პროგრამა უკეთესია. ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ჩვენ პროგრამა არის ის პროგრამა, რომელიც მოსახლეობისთვის არის საჭირო. ხალხისა და მეცნიერების ერთობა ნიშნავს იმ ადამიანების ერთად დგომას, რომლებსაც მიაჩნიათ, რომ ქვეყანა ერის ბუნებიდან გამომდინარე უნდა იმართებოდეს. ეს ჩვენმა როეთქვიან უგვირგვინო მეფემ ილია ჭავჭავაძემ თქვა, ქვეყანა ერის ბუნებიდან გამომდინარე უნდა იმართებოდეს და არა სხვა პრინციპებით და სხვა შეხედულებებით. ქვეყნისათვის უბედურებაა ქვეყნის გარედან მართული პარტია და პოლიტიკური ძალები, რომლებიც ფაქტიურად დღეს უმეტესობა პარტიები იმართება გარედან და ერთმანეთს ეძახიან, რომელი ზოგი რუსული ორიენტაციისა, ზოგი ევროპული ორიენტაციისა, ზოგი გაურკვეველი ორიენტაციისა. რა უნდათ, როცა გამოდიან და ამბობენ, რომ ჩვენ ვერ ვითანამშრომლებთ ისეთ პოლიტიკურ ძალასთან, რომელიც არის რუსული ორიენტაციის და გარკვეული დროის შემდგომ უკვე საარჩევნო მარათონში რომ ვხედავთ, რომ ეს პარტიები გაერთიანდნენ, აქამდე ამბობდნენ, რომ ის რუსული ორიენტაციისა და შემდგომ უცბად ხედავთ, რომ ეს პარტიები გაერთიანდნენ ერთიანი პრინციპით, ერთიანი შეხედულებით, უკვე არჩევნებში იღებენ მონაწილეობას. Ну, ეს ხომ საერთოდ წარმოუდგენელია, ხო? როგორც მოსახლეობისთვის, ისევე ჩვენთვის. აქ მორალზეც აღარ ლაპარაკი. როგორ შეიძლება, როცა ვამბობ, რომ ჩვენ ვერ ვითანამშრომლებთ ისეთ პარტიასთან, რომელიც რუსული ორიენტაციის არის და მას ოკუპირებული აქვს ტერიტორია და ხედავთ, რომ თანამშრომლობენ. ასევე ვერ წარმოვიდგენთ ჩვენ და ჩვენთვის მიუღებელია ისეთი პარტიის ლიდერები, რომლებიც ფინანსდებიან რუსეთიდან და შემდგომ ისინი დემოკრატიას გაყვირიან და ევროპული მიმართულების პარტიად ითვლებიან. ეს ხალხის დაცინვა არის და ნაცრის შეკლა თვალებში, რომ იცით რა, რუსეთიდან ფინანსდება პარტია და აგინებს რუსეთს და ევროპული ორიენტაციისაა. თქვენ როგორ მიგაჩნიათ, რომელი პარტიაც რუსეთიდან ფინანსდება ევროპული მიმართულებისაა? ან რომელიც ევროპიდან ფინანსდება პარტია და გეუბნებათ, რომ ჩვენ დემოკრატიას ვიცავთ და ამ დროს LGBT-ს უძებს პროპაგანდას. ქართველებისთვის რამდენად მისაღებია ეს პროპაგანდა? ეს ხო საქართველოსთვის არის დამღუპელი, ხო? ამიტომ ყველამ თავის ადგილი უნდა იცოდეს. რაც შეეხება ამ დღეს გამოდიან და ლაპარაკობენ, რომ უნდა მივიღოთ კანონი LGBT-ს პროპაგანდის შესახებ. კი ბატონო, მაგრამ ეს კანონი, ამ კანონის მიღებას ნუ თუ 12 წელი დაჭერდა, ნუ თუ 12 წლის განმავლობაში არ იყო დრო მანამდე, რომ ეს კანონი ყოფილიყო მიღებული ან არ მიღებული, თუ იღებთ მიიღებთ დროზე, თუ არ იღებთ რას წამოწიეთ ეს საკითხი, ხო? ამით დღეს გამოდიან ჩვენი სტრატეგიული ბევრი პარტნიორი და გეუბნება, თქვენ ისეთ კანონებს იღებთ, ისეთ მიმართულებას ირჩევთ, რომ ეს არის დამღუპელი საქართველოსთვის და ჩვენ ფაქტურად დღეს საინფორმაციო საშუალებებიდან ვიგებთ, რომ ევროკავშირმა გარკვეული დაფინანსება შეუწყვიტა საქართველოს. ძალიან ცუდია ესეთი დაფინანსება, რომ შეწყვიტეს, მაგრამ საქართველო არ წაიქცევა ამითი, არც გაღატაკდება და არც გამდიდრდება, მაგრამ ცუდია, როცა სტრატეგიული პარტნიორი, რომელიც გეუბნება, რომ გარკვეული დაფინანსებას გიწყვიტა იმის გამო, რომ მიღებული აქვს, ვთქვათ, გამჭვირვალეობის შესახებ კანონი, ან იღებ LGBT პროპაგანდის შესახებ კანონს. Ну, ეს ძალიან სამწუხაროა, რომ შენ ქვეყანაში ფაქტიურად გიგრძალავენ რამე კანონის მიღებას ან არ მიღებას. იგივე გამჭვირვალეობის კანონი საფრანგეთმაც მიიღო, უფრო მკაცრი კანონია,
უფრო ესეთი კანონი, რომელიც უკვე სისხლის სამართალსაც შეიცავს, მაგრამ საფრანგეთს არავინ არ ეუბნება, რომ რატომ მიიღე ესეთი კანონი. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ, როგორც პარტნიორ სახელმწიფოს, არ აღიქვამენ სხვა ქვეყნები. Და გვიყურებენ, როგორც პატარა მცირე ერს, რო ეტყვიან 3 მილიონ ნახევრიან ერს, გვიყურებენ ისე, რომ თქვენ არაფრის გადაწყვეტის თავი არ აქვთ და რასაც გეტყვით, ის გააკეთეთ. Სწორედ პარლამენტში უნდა იყვნენ ისეთი პარტიები და ისეთი ორიენტაციის ადამიანები, პოლიტიკური ორიენტაციის ადამიანები, რომ დაეცვას ქართული სახელმწიფო ინტერესები. ქართული სახელმწიფო დაეცვან და თითოეული მოქალაქე უნდა დაეცვა ჩვენ აუცილებლად. Იმიტომ რომ ჩვენი მოქალაქეები არიან ჩვენი სიმდიდრე. სახელმწიფო საიდან შედგება? შედგება თითოეული მოქალაქისაგან, ხო? ჩვენ თითოეული მოქალაქე, თითოეული პიროვნება ვართ სახელმწიფო და სწორედ ჩვენგან შედგება ეს ქართული სახელმწიფო და სახელმწიფოებრიობა. ჩვენ ძალიან კაი განათლებული ხალხი გვყავს, ძალიან კაი, რო ვიტყვიან, შრომელი ხალხი, მაგრამ საქმე ის არის, რომ დღეს იქამდე მივიდა, რომ საქართველოში უმეტესობას აღარ უნდა საქმიანობა, ვინაიდან გაიუსო პარლამენტი მილიონერებით და ისინი, მათი მიმართულება ეს არის, რომ თავისი ბიზნესი გააძლიერონ, თავისი ბიზნესი ფეხზე დააყენონ, მიიღონ იმუნიტეტი, რომ ხელშეუხებლობის იმუნიტეტი მიიღონ, ხოლო სხვა მცირე ბიზნესი ჩაიძიროს. ეს არის დამღუპველი. ესე იგი, ჩვენ რამოდენიმე ადამიანის ბიზნეს ინტერესებზე დგა მთელი სახელმწიფო და ხოლო დანარჩენია ფაქტიურად უნდა იყვნენ ამ ხალხის მოსამსახურეები. ეს არის, არც ერთ სახელმწიფოში ესეთი რაღაც არ ხდება, მხოლოდ ხდება საქართველოში. და რატომ? თუ მიიღეს კანონი, კანონი არ მუშაობს. ან არ არის ისეთი კანონი მიღებული და დახვეწილო, კანონმა იმუშაოს, რომ ყველა ესეთი ოლიგარქები არიან თუ ბიზნესმენებს რო ეძახით, როგორ შეიძლება ვთქვათ, ისეთი ბიზნესმენი, როგორც არის ხაზარაძე, რომელიც სახელმწიფო ფაქტიურად ვალებში ჩააგდო, ბანკის ვალებში მოსახლეობას, რო იტყვიან, გააღატაკა სახლები, წაართვა და დღეს ის გამოდის და პოლიტიკურ იდეოლოგიაზე გელაპარაკება, პატრიოტიზმზე გელაპარაკება და სხვა მიმართულებაზე. ეს ხო დამღუპველია. ანუ როცა ყავდა საქართველოს ისეთი თავდაცვის მინისტრი, როგორც იყო კეზერაშვილი, რომელსაც არაფერი არ გააჩნდა და აქედან წავიდა და გახდა მილიარდელი, ხო? თავდაცვის მინისტრი გადადგა და გახდა მილიარდელი. ესეთი აბსურდის თეატრი არ არსებობს სხვა ქვეყანაში, რაც არის საქართველოში. ამიტომ ყოველი ამას უნდა მოეღოს ბოლო. უნდა მოეღოს ბოლო იმას, რომ თქვათ, სიტყვაზე 5 მილიონზე მეტი ვისაც ექნება, მას არ უნდა ქონდეს არჩევნებში მონაწილეობის მიღების უფლება. ხოლო და არც სხვა პარტიების დაფინანსების უფლება უნდა ქონდეს. მე ამასაც დავამატებდი. არა მარტო ამას კონკრეტულად, იმიტომ რომ ის ყოველთვის რომელიმე პარტიის დაფინანსების შემთხვევაში ის ყოველთვის ეცდება, რომ თავისი ინტერესები გაატაროს იმ პარტიაში, თავისი ინტერესები ჩადოს და უკარნახოს რა უნდა აკეთოს. ამიტომ რომელი პარტიასაც ეყოლება ვთქვათ ესეთი მილიონერები, ჯერ სიაშიც არ უნდა იყოს, უნდა იყოს შეზღუდულები და შემდგომ ეტაპზე აუცილებლად უნდა იყვნენ პოლიტიკურად განათლებული ხალხი, ცნობადი სახეები. და არა ისე, რომ დღეს პარლამენტში მოდიან პოლიტიკოსების მანტიით და კაციშვილმა არ იცის მისი პოლიტიკური წარსული, რა უკეთებია პოლიტიკაში საერთოდ და არავინ არ იცის ვინ არიან. იმიტომ მოვიდნენ, რომ იგი მან დააფინანსა სიტყვაზე რომელიმე პარტია ფინანსებით და ამ ფინანსებით ის გახდა დეპუტატი, მიიღო იმუნიტეტი და ცდილობს, რომ უფრო გააძლიეროს თავის ბიზნესი, რომ თავისი ახლობლები დანიშნოს ბიზნეს პარტნიორებად, დირექტორებად და შემდგომ ეტაპზე კიდევ დააფინანსოს სახელმწიფო პარტია, იქნება თუ რომელიმე პარტია რომ გამსვლელ სიაში იყოს. ესეთი პრინციპები უნდა დამთავრდეს და უნდა მოვიდეს სწორედ განათლებული ადამიანები, ვისაც საქართველოსთვის კონკრეტულად გული შეტკივა და ქართული ორიენტაცია იქნება. ამას მეცნიერთა კონგრესი ხალხს უსმენს, რომ არ შეიძლება ისეთი ხალხის მოსვლა ხელისუფლებაში, რომლებიც
ფინანსებიან ან ფინანსები აქვთ მოპოვებული სახელმწიფოს გარედან და გამდრებული არიან სახელმწიფოს გარე დაფინანსებიდან. ამიტომ ჩვენც ყოველთვის ამ მიმართულებით ვიმუშავებთ, ამ მიმართულებით იქნება ჩვენი შეხედულება წამოწეული წინ და ყოველთვის დავაყენებთ იმ საკითხებს წინა პლანზე, რომ არასდროს არ მოხდეს ხელისუფლებაში მილიონერები. როცა პარლამენტში თქვი ჩვენ გვყავს 60 მილიონერი, თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ მათი ინტერესი ხალხის ინტერესი კი არ არის. მათი ინტერესი არის, რომ ისინი მათ გაამდინონ თავისი ოჯახები, თავის სახლები და საქართველოს ინტერესები გადადის უკვე სხვა მიმართულებით. ამიტომ პოლიტიკოსებს და პარტიებს მეთქვა, რომ ნუ აფუჭებთ ამ ბიზნესმენებს. იმიტომ რომ ეს ბიზნესმენი უკვე აღარც მისგან აღარც პოლიტიკოსი აღარ დადგება და აღარც როგორც ბიზნესმენი ის უკვე თავის ბიზნესად ჩამოცილდა და აღარ აინტერესებს მას, აინტერესებს მხოლოდ და მხოლოდ იქ მივიდეს, მანდატს რაზე აწევს, რასაც ეტყვიან, რომ მანდატი უნდა აწიოს, რომ უნდა მიიღოთ ეს კანონი, მიიღებენ. არ უნდა მიიღოთ, არ უნდა მიიღოთ, ხო მან თავისი აზრი არ აქვს, თუ რატომ არ უნდა მიიღონ ეს კანონი და ან რატომ უნდა მიიღონ. ამიტომ ჩვენ ორ ადამიანს ვკარნათ, როგორც პოლიტიკოსი მისგან არ შედგება და როგორც შემდგარი ბიზნესმენი უკვე მას უკვე ბიზნესში დაბრუნება აღარ ასურს და სურს პოლიტიკაში იყოს, რომ მეტი ფინანსები მიიღოს. ჩვენ ეს უნდა დავამთავროთ ესეთი მიმართულებით პარლამენტში და ხელისუფლებაში არჩევა. ამიტომ არსებობს, ჩვენ ვამბობთ, თანხმობის პარლამენტი, რომ ამ თანხმობის პარლამენტმა ერთხელ და სამუდამოდ დაამთავროს ესეთი ხალხის მოსვლა ხელისუფლებაში და იყოს ესეთი პიროვნებები, რომლებიც შეძლებენ ხალხის ნდობის მოიტყვიან მოპოვებას. და არა ესეთები ვთქვათ, როგორც არიან დღეს პარლამენტში. ხელისუფლება რაღაც კანონს იღებს, გამოდის ეგრეთ წოდებული ოპოზიცია და ჩვენ ბოიკოტის რეჟიმში ვართ. ამათ ბოიკოტის რეჟიმი მიაჩნიათ, ჩვენ არ შევართ პარლამენტში და არ ვიღებთ მონაწილეობას კონკრეტულ კანონმდებლობის განხილვაში და რა ხდება ამ შემთხვევაში? ორივე კარგად აგრძნობს თავს. სახელისუფლებო პარტიაც და ეგრეთ წოდებული ოპოზიციური პარტიაც. ორივე ძალიან კარგად აგრძნობს, იმიტომ რომ მათთვის ეს არაფერი არ არის, გარეთ არის, ფინანსებს იღებს, როგორც პარტიული ფინანსები, ისევე საბიუჯეტო დაფინანსებას იღებს და არის გარეთ ბოიკოტში ვარ და სულ არ შევარ პარლამენტში. მით უმეტეს ახლა გარკვეული დროით უკვე მთავრდება სესიები და ალბათ საარჩევნო კამპანიაში უკვე გადაერთვებას უკვე მთელი პროცესი გადავა საარჩევნო მიმართულებაზე და მშვენივრად გრძნობენ თავს. არ აქვთ მაგითის მნიშვნელობა. და ეს ხელისუფლებაც კარგად აგრძნობს. საკონსტიტუციო უმრავლესობა გვაქვს, არ არის პრობლემა. პრეზიდენტი დაადებს ვეტოს, ჩვენ დავძლებთ ვეტოს, ამიტომ თუ არ შემოვლენ და არ იტყვიან როგორ მოვიქცეთ, რომელი მუხლი შეიცვალოს, რომელი სიტყვა შეიცვალოს, არ ამოხდეს განხილვაში, ძალიან კარგად აგრძნობენ თავს. ამიტომ როცა ბოიკოტში გადადის პარტია, საპარლამენტო ბოიკოტია მაგალითად, ხო? და არაპირებ შესვლას პარლამენტში და საკანონმდებლო მუშაობაში მონაწილეობის მიღებას, ბოიკოტი უნდა განხორციელდეს სწორედ ხელფასებზე და პარტიულ დაფინანსებაზეც. ბოიკოტი სწორედ ეს არის, ბოიკოტი, რომ პარტიულ დაფინანსებაზეც და ხელფასებზეც და იმ პრივილეგიებზეც, რაც აქვს, უნდა იქ მასაც უნდა ხორციელდებოდეს ბოიკოტი და ხელისუფლებამ აღარ უნდა მისცეს არც ხელფასი, არც პარტიული დაფინანსება და იყვნენ ბოიკოტში და იყვნენ გარეთ, კი ბატონო, არ არის პრობლემა. მაგრამ მათ ხელფასებიც უნდათ, პარტიული დაფინანსებაც უნდათ, კაიცხოვრებაც უნდათ და მანდატები რაში მიიღეს და მოსახლეობის ინტერესებს შეეკითხათ, აბა იმ მოსახლეობას, ვინც თქვენ აგირჩიათ, ხო? რომ არ შეხვალთ პარლამენტში და არ მიიღებთ მონაწილეობას და ბოიკოტში იქნებით, მათ აწყობთ ეს? ამას აღარ რატომ არ გითხულობთ? ჩაატარეთ მოსახლეობასთან და შეეკითხათ, აბა თქვენ გაწყობთ, რომ ჩვენ ბოიკოტში ვიყო და არ შევიდეთ პარლამენტში? სწორედ ეს არის ის საკითხები, რაზეც ჩვენ აუცილებლად დავსვავთ მომავალ პარლამენტში. და ხა ჩვენ ფაქტიურად ესეთ სიტუაციაა, ხა ჩვენი პარტია, რომელთაც გავდივართ, პარტია თეთრები, ჩვენ კი არ უძვით იმისთვის, რომ 1%-იანი ბარიერი გადავლახოთ. ჩვენ უძვით გამარჯვებისთვის. 5%-იანი ბარიერი, პირველ რიგში 5%-იანი ბარიერის დასაძლევად.
და არა 1%-იანი ბარიერის გადასალახავად. Но 1%-იანი ბარიერი გადავლახოთ და მივიღოთ 300,000 ლარი დაფინანსება. არა ბატონებო. ჩვენი პარტია იბრძვის 5%-იანი ბარიერის გადასალახავად. ჩვენ გვაქვს ის ძალა და არიან ის ხალხი და ესეთი პიროვნებები, ვინც გვერდზე გვიდგიან. ესენი არიან მეცნიერები და მეცნიერების მიერ შემუშავებული პროგრამა. აი ჩვენ სირგულს სწორედ ესეთ ხალხს და ესეთ კატეგორიის ადამიანებს ვაერთიანებთ, რომ ჩვენ შევძლოთ სწორედ ესეთი ინტელექტუალური პიროვნებების გაერთიანება, ესეთი პიროვნებების გვერდზე დაყენება და ჩვენი პარტიული სით მონაწილეობა არჩევნებში, რომ ნამდვილად მოსახლეობა რომ გაიგებს, უნდა თქვენ რომ აი ეს პარტია არის ორთის პარტია, ვისაც ხალხის და ეროვნული ინტერესები აინტერესებს და არა ის, რაც მათ მიაჩნიათ სწორედ და რაც მათ უნდათ რომ საქართველო წაიყვანონ დაღუპისკენ. საქართველო უკვე წლებია მიდის არასწორი მიმართულებით. არასწორი მიმართულებით იქიდან გამომდინარე, რომ მათ ვერ დაალაგეს ვერც ერთი პრინციპი, ესეთი პრინციპი, როგორიც არის თქვათ თავდაცვის გაძლიერება, თავდაცვის უნარიანობა, ჯანდაცვის საკითხები. მოუგვარებელია ეს ჯანდაცვის საკითხები. თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ COVID-მა კარგად გამოავლინა, რომ რამდენად მზად იყო საქართველო ჯანდაცვა, რომ მათ ის ხალხი გადაერჩინათ, ვინც დაიღუპნენ COVID-ით. ეს COVID-იც ხომ პოლიტიკური თამაში იყო, სოფლიო პოლიტიკური თამაში იყო, სადაც საქართველო ერთ-ერთი მონაწილე იყო ამ პოლიტიკური პროცესსა. ჩვენ თავისთავად არ შეგვიძლია პატარა ქვეყანა ვართ, რომ სოფლიო პროცესიდან გამოვიდეთ, სოფლიო პროცესს მოიტყვიან გაუწიოთ წინააღმდეგობა, მაგრამ რამდენად მზად იყო ჩვენი ჯანდაცვა, რამდენად მზად იყო ჩვენი სოფლის მეურნეობა, პროდუქტების უზრუნველყოფა. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჩამოვარდა კრიზისი იყო, შაქარი არ იყო მაშინ, რაღაც გარკვეული პროდუქტები არ იყო. აი სად უნდა მოხდეს განვითარება სოფლის მეურნეობაში, რომ კიდევ არ ვიცით ხო სოფლიო კრიზისი როდის წამოიწევს, კიდევ რა სიტყვიან და კიდევ ახალ პოლიტიკურ რაღაცას მოიფიქრებენ და რომ მოსახლეობა კიდევ უფრო ცუდ მდგომარეობაში ჩავარდეს. ამიტომ სახელმწიფო ყოველთვის უნდა იყოს ძლიერად და უნდა განავითაროს სოფლის მეურნეობა, მეცხოველეობა უნდა განვითარდეს. ახლა იტყვით, რომ სოფელში ხალხი აღარ დარჩა და რა სოფლის მეურნეობაზეა საუბარიო. სწორედ ხალხი დაბრუნდება და განავითარებს სოფლის მეურნეობას და მეცხოველეობასაც, თუ ამას გარკვეულწილად ხელშეწყობა ექნება და გვერდზე დგომა ექნება. ამიტომ ვალდებულები ვართ ჩვენ ყველა, რომ ის ფული, რომელიც პარტიები იღებენ, სწორედ ამ და სხვადასხვა მიმართულებით მოხდეს დაფინანსება, რომ აღარ იყოს ისეთი პრობლემები, როგორც იყო COVID-ის დროს, რომ ჩვენ სახელმწიფოს თვითონაც შეგვეძლოს ჩვენი მოქალაქეების გამოკვება და ისეთი კალათა უნდა შევთავაზოთ მოსახლეობას, რომ თვიდან თვემდე თავისუფლად გაიტანოს თავი და ოჯახი გაიტანოს. ამიტომ კიდევ ვიმეორებ და ყოველთვის მოუწოდებდი ხელისუფლებას, რომ მიიღო გადაწყვეტილება. დღესაც მოუწოდებ, კონსტიტუციური უმრავლესობა აქვთ და შეუძლიათ მიიღონ გადაწყვეტილება, რომ საქართველოს ბიუჯეტიდან არ დაფინანსდეს არცერთი პოლიტიკური ორგანიზაცია. პოლიტიკური ორგანიზაცია უნდა ფინანსდებოდეს მხოლოდ და მხოლოდ საწევრო შენატანით და შემოწირულობით. აი მე ვნახოთ, რომელი პარტია არის კვალიფიცირებული, რომელი პარტია არის არაკვალიფიცირებული, რომელი პარტია შეუძლია სწორედ მოსახლეობასთან ურთიერთობა და პროგრამების წარდგენა და მოსმენა, და არა ისე, რომ დღეს მოდი ჩემთან, მე შენ გადაგიხდი ხელფასს, დაგნიშნავ რაიონის თავმჯდომარედ, კოორდინატორად და მიიღებ ხელფასს და ამითი თავსაც კარგად გრძნობენ ეს პარტიები. ამიტომ უნდა შეუწყდეს დაფინანსება ყველას, რომელი პარტიაც ფინანსდება ბიუჯეტიდან. ჩვენი საეთერო დრო ამეთი ამოიწურა. დროებით, გემშვიდობებით, აუცილებლად შევხვდებით კიდევ და ვისაუბრებთ ძალიან ისეთ
საკითხებზე, რომელიც მიმდინარეობს როგორც საქართველოში, ასევე სოფლიო პოლიტიკაში, სოფლიო მმართველობით. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ახლა არჩევნები იყო ევროკავშირის პარლამენტში და იქაც გარკვეული ცვლილებები მოხდა, გარკვეულად მოხდა სხვაძალების წინწამოსვლა. ამ საკითხებზე შემდგომ გადაცემაში ვისაუბრებთ. მალოთ ყურადღებისათვის, უყურეთ ქართულ ტევეს, ვინაიდან ძალიან ბევრ საინტერესო ინფორმაციას გაიგებთ, ძალიან საინტერესო პიროვნებები იქნებიან გადაცემაში, მიიღებენ მონაწილეობას და ძალიან საინტერესო თემები იქნება. გისურვებთ წარმატებას, უყურეთ ქართულ ტევეს. მალოთ ყურადღებისათვის.